მისი გადაწყვეტილება იყოს მონაწილეობის სასარგებლოდ. ამ ეტაპამდე მე პირადად როგორც ერთ ჟურნალისტ მრჩება შთაბეჭდილება, რომ ის მონაწილეობას არ აპირებს. შეიძლება თუ არა რამე შეიცვალოს? Ну, раз, ესეთ მე ვფიქრობ პრეზიდენტი ხარ არის საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, ხო? მას არ აქვს მანევრი და რაც თავი არ წინ და არც უკან. ანუ საკმაოდ ესეთ ჩიხური ვითარებაა, როდესაც მას იმის კომფორტი რომ გააგრძელოს პოლიტიკური მოღვაწეობა და იმის რესურსები თითქოს არ უჩანს, მაგრამ კარებსაც ვერ პოულობს. ანუ პოლიტიკიდან გასვლაც ეს ხო არ არის მექანიკური პროცესი, რომ ჩემოდანი ჩაალაგოს და წავიდეს, ხო? ამასაც ჭირდება გარკვეული ეგზიტი, ეგრეთ წოდებული. შესაბამისად ის ცდილობს რომ ეხა აი ეს კარები ან წინ წასასვლელი ან უკან გაიკეთოს აი ამ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის არჩევნების პროცესის მიმდინარეობაში. მაგრამ მე ძალიან სკეპტიკურად უყურებ რომ მას ეს გამოუვა, მას ჰქონდა ესეთი მცდელობებიც ადრე, მაგრამ გიორგი ეხა მე ძალიან მიყვარს და ძალიან პატივსცემ, მაგრამ თანმიმდევრულობა მის ქმედებებში როგორც წესი არ შეიმჩნევა. მე ვფიქრობ რომ ის ამ საკითხსაც ბოლომდე ვერ მიიყვანს და ხელისუფლებასაც შესაბამისი კონტროზონები უკვე დაგეგმილი აქვს. ასე რომ მე არ ვიცი ის წინ წავა თუ უკან და რაც ყველაზე საინტერესოა თვითონაც არ იცის. იმიტომ რომ წასვლა ისევ რთულია მისთვის დღეს როგორც დარჩენა. გასაგებია, ძალიან საინტერესო იყო თქვენი შეფასება, თქვენ თქვით რომ ის გასასვლელის ძიებაშია ეხლა გიორგი მარგველაშვილი. დიდი მადლობა გია ხუხაშვილს, მე მას დავემშვიდობები, თქვენ მოისმინეთ მისი შეფასება.